რუსთავში აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვთა რეაბილიტაციის ახალი ცენტრი გაიხსნა 150 ბენეფიციარისთვის განკუთვნილი ცენტრი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის სამსახურსა და რუსთავის მერიას შორის გაფორმებული მემორანდუმის საფუძველზე აშენდა ახალი ცენტრი სრულად აღჭურვილი და ადაპტირებული აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებისთვის საჭირო სერვისის გასაწევად I'm so pleased. Ძალიან მოხარული ვარ, რომ ვიმყოფები რუსთავში, სადაც აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვთა რეაბილიტაციის ცენტრი გაიხსნა. ეს ცენტრი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის, რომლებიც საჭირო სერვის მიიღებენ ამ არაჩვეულებრივ დაწესებულებაში. სრულად აღჭურვილი ფერადი ცენტრია და ვფიქრობ, რომ რუსთავის სხვა ქალაქებისთვისაც სამაგალითო იქნება. ეს ცენტრი ძალიან ბევრი ოჯახისთვის, რომელსაც ყავთ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვები, არის იმედი და ახალი შესაძლებლობა, რომ ქალაქში სრულად მიიღონ ყველა ეს სერვისი. Რომელიც ჭირდებათ პატარებს. Მოეწყო ადაპტირებული სარეაბილიტაციო ცენტრი ამერიკის საელჩოს დაფინანსებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ქალაქ რუსთავისთვის, ასევე მთლიანად რეგიონის მასშტაბით.